Kar kaldı. Ara ara. Kararlı bir armut falan diyor. Kart? Evet, kart var. Kamer Duba, Alho. Ойлани нахаудит, ан бევრნი нахаудит ჩვენს ჩემს დღევანდელ განცხადებას, რომელშიც მე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გადაგვედგა კიდევ ერთი ნაბიჯი სახელმწიფოს მიმართულებით, რადგანაც მათ თქვეს, რომ პრაიდი არ ჩატარდება, ჩვენ ვენდობით მას და გამოვაცხადეთ, რომ კომბლებს ვაწყობთ სხვენში. მივდივართ შიშველი ხელებით, დავშლით ნებისმიერ კორდონს და არც ავატარებიებთ არავითარ პრაიდს. მივალთ შიშველი ხელებით და თეთრი წყვის ახოცებით. მზაობა არის სრული, უამრავი ხალხი გველოდება, ველოდებით ადგილს და დროს. დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი სახელმწიფო ამას არ დაუშვებს და ჩვენი მისია, ჩვენი მიზანი, ჩვენი დანიშნულება არის, რომ არ დაუშვათ ქვეყანაში არეულობა. ყველა იმ ადამიანს, ვინც არის ჩვენი მომხრე, ჩვენ მოუწოდებთ წესრიგისკენ. სახელმწიფო გადმოვიდა ხალხის მხარეს, შინაგან საქმეთა სამინისტრომ თქვა, რომ პრაიდი არ ჩატარდება და უბრალოდ ხედავთ, რომ ჩვენ სახელმწიფოზე არის უპრეცედენტო ზეწოლა უცხოელ ელჩების და არასამთავრობოების მხრიდან, რომელსაც ჩვენთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენი დანიშნულება არის, რომ ის უამრავი ხალხი, რომელიც იქ აპირებს მისვლას და შეიძლება მოხდეს დიდი არეულობა, არ დაუშვათ ის, რომ ხალხი აქციონ ბრბოთ, როგორც იყო თავიდანვე გეგმა. ამ მიზნით შევიკრიბეთ ჩვენ აქ. ჩვენ არავითარი არაფორმალური დაჯგუფება არ გვაქვს, ჩვენ გვაქვს სახალხო ერთობა კაცებისა, რომლებმაც თქვით, ჩვენ მივალთ, ნებისმიერ კორდონს დავშლით და იმ გარყნილების პროპაგანდისტებს გავათრევთ იქიდან, რათა ისინი არ გახლეჩოს შუაზე ხალხმა. ძალიან გთხოვთ, ნუ მაწყვეტიებთ, ძალიან გთხოვთ, ნუ მაწყვეტიებთ, მე გელოდებოდით 9:30, სანამ რუსთავი ორი თავის მიკროფონს როგორმე დაალაგებდა, ყველა სხვა ტელევიზია მზად იყო და დამამთავრებიათ ჩემი განცხადება. რაც ეხება პროცესებს, რომლებიც ასულია ეგრეთ წოდებული ლიბერალ ფაშისტ მარქსისტების ბანაკში, არის ძალიან სასაცილო. ასული არის რღვევა. ყველაზე ჭკვიანი ნაცი აღმოჩნდა მელია, როგორც ველოდებოდით და გადმოვიდა ხალხის მხარეს და თქვა, რომ პრაიდი არ უნდა ჩატარდეს და ეს პროცესი მათში გაგრძელდება. ჩვენ ველოდებით, რომ თუ კი სახელმწიფო ვერ გაუძლებს ამ უპრეცედენტო ზეწოლას, რისი დიდი იმედიც მე მაქვს, გარკვეული ნაწილი ჩვენი პოლიციელების ასევე გადმოვა ხალხის მხარეს, მოუწოდებ მათ არ დაარღვიონ საზოგადოებრივი წესრიგი, არ დაექვემდებარონ უკანონო ზეწოლას ჩვენ სახელმწიფოზე, არანაცვალონ ის რაღაც თავის ხელფასები ხალხის სიყვარულს, ხალხის პატივისცემას და დაგვეხმარონ წესრიგის დამყარებას. მინდა ასევე გავიმეორო, რომ ყველა თეზისის გამეორებას ჩემი დღევანდელი მიმართვისა მე აქ არ დავიწყებ. სალაპარაკო აღარაფერი აღარ გვაქვს. გადამწყვეტი ბრძოლის წინ კაცებს გჩვევია დუმილი და მზაობა და ბევრ ლაპარაკს არ დაგიწყებთ. ამიტომ გუშინ რომ ამიკლეს ჟურნალისტებმა და დღესაც დუხ ჩემი ტელეფონი ყველა ეთერში მიწვევენ, რა მოხდება თუ ეს უდღეური აქცია მაინც ჩატარდებაო? ჩემი პასუხი არის ერთი: ეს აქცია არ ჩატარდება. და თუ კი რამდენჯერაც შემაწყვეტინებთ, მით უფრო დიდხანს გაგრძელდება ჩემი განცხადება. და თუ კი ეს ვინმესთვის გაუგებარია, თუ კი ესენი ველოდებიან ჩვენგან რაღაც თავის მართლებას, რაღაცა კომპრომისებს, რაღაცა მოფერება ჩვენ დავამთავრეთ. აღარავითარი კომპრომისები არ იქნება. მზაობა არის სრული ჩვენი საზოგადოების მხრიდან იმისათვის, რომ არ დაუშვათ ჩვენს ქვეყანაში არეულობა, რაღაც სახელმწიფო გადატრიალება, დამხობა და დიდი იმედი გვაქვს, რომ ის რაც წესით უნდა იყოს სახელმწიფოსვე საზრუნავი,
სახელმწიფოს მიერვე მოგვარდება. არ მოგვარდება და ჩვენ დავეხმარებით სახელმწიფოს ამის მოგვარებაში. კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო შინაგან საქმეთა სამინისტროს სასწრაფოდ დააპატიმრონ ექსტრემისტები, იმიტომ რომ ისინი არ ემორჩილებიან შინაგან საქმეთა სამინისტროს განჩინებას და ახდენენ რადიკალიზაციას იმ 200-300 კაცის მეშვეობით, რომელმაც გუშინ ტელეიმეჩი დარეკა. ეს არის ის ერთი მუჭა ხალხი, რომელიც მათ უნდა ანაცვალონ მთელს ქართველ ერს და მთელს ქართულ მოსახლეობას, საქართველოში მცხოვრებს სხვა ხალხებს და მთელს ჩვენ საზოგადოებას. ახლა ამ დღეებში დაიწყება განცხადებები სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლებიდან, რომლებიც ჩვენთან ერთად ცხოვრობენ. დღეს უკვე გავრცელდა ჩვენი ძმების ფერეიდნელი ქართველების განცხადება. ამის ყველაფრის წინააღმდეგ ჩვენ ველოდებით კიდევ რამოდენიმე სხვა განცხადება სხვადასხვა ეროვნული თემებისგან. მინდა აქედანვე მიმართო ყველა მცხოვრებს კავკასიის რეგიონისა, ჩვენს ძმებს, საქართველოში მცხოვრებ, დროებით დანაწევრებულ საქართველოში მცხოვრებ, მაგრამ მაინც ერთიან საქართველოში მცხოვრებ აფხაზებსა და ოსებს, ნამდვილ ოსეთში მცხოვრებ ოსებს, რომლებიც რუსეთში, რუსეთის სახელმწიფოში შედიან, ჩვენს უახლოეს ძმებს, ინგუშებს, ჩეჩნებს, ავარებს, ლეკებს, საერთოდ დაღესტანის მთელს მოსახლეობას, ყაბარდო-ბალყარელებს, ადიღელებს, ყარაჩაევო-ჩერქესელებს, ჩვენს ძმებს, სომხებსა და აზერბაიჯანელებს, ძმებო და დებო, ამ დღეებში საქართველოში წყდება ჩვენი ზნეობის ბედი. თუ ჩვენ გაგვტეხენ და ჩვენ ვერ გაგვტეხენ, ეს გადაედება მთელს კავკასიასაც. ჩვენ თქვენ არსე გარცხვენთ, ჩვენ დავიხოცებით, თუ საჭიროა წესრიგის დაცვაში. და არ დაუშვებთ კავკასიის გარყვნას. ვთხოვთ გამოხატოთ თქვენი დამოკიდებულება, იმედია გითარგმნიან თქვენს ენებზე. ამ ჩემს მომართვას ჩვენი ძმები, ვინც ქართულათაც ლაპარაკობენ, ჩვენი ძმები ქისტები არ დაგვავიწყდეს და გაავრცელებენ ამ ჩემს განცხადებას. ჩვენ თქვენგან არაფერი მხარდაჭერა არ გვჭირდება, გარდა თქვენი პოზიციის მოსმენისა. ჩვენ წინასწარ ვიცით რა იქნება თქვენი პოზიცია, მაგრამ ჩვენთვის ეს უაღრესად მნიშვნელოვანი არის ახლა. ამ უდღეურებს და პროვოკატორებს ჩვენი ხელით მივხედავთ. დაგვიდექით გვერდში, გამოხატეთ თქვენი დამოკიდებულება იმისადმი, რასაც ჰქვია ჩვენი ერთიანი კავკასიური ღირებულებების სახლი. გაუმარჯოს ერთიან ძლიერ ზნეობრივ საქართველოს, გაუმარჯოს ერთიან ძლიერ ზნეობრივ კავკასიას. ახლა მინდა ასევე მოგახსენოთ, რომ ყველა ის ინსინუაციები, ყველა ის სიბინძურე, ყველა ის ტალახი, რაც მე ჩემს ოჯახს მესროლეს ამ დღეებში და კიდევ მესვრიან, არა მარტო მე, ჩვენს ბევრ თანამოაზრეს და თანამუძმეს, ჩვენ აბსოლუტურად არ გვაშინებს. რა თქმა უნდა, ადამიანები ვართ და ზოგჯერ გწყინს, ზოგჯერ გული გვტკივა, რაღაც ჭრილობებს და იარებს სულიერს ჩვენ ვღებულობთ, მაგრამ ეს ჩვენ მხოლოდ გვაძლიერებს, იმიტომ რომ მინდა გავიხსენო ერთი ჩვენი დიდი მოწამის, სულიერი მამის სიტყვები, რომლის ფრჩხილადაც არ ღირვარ მე. ჩემი სული ეკუთვნის ღმერთს, ჩემი გული ეკუთვნის სამშობლოს და მძორი თქვენთვის მომიგდია. ამინ. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არავითარი არეულობა არ იქნება, რომ სახელმწიფო დაიცავს თავის სიტყვას, თავის სტაბილურობას. ჩვენ ვართ აქ იმისთვის, რომ დავეხმაროთ მას ამაში. დიდი მადლობა. თეთრი წვირსახოცი არის მშვიდობის სიმბოლო. ის გამოდიება კონკრეტულად? აბსოლუტურად არავისგან. აბა რატომ გუშინ მათ ოფიციალური ვერსია გაუწევს, რომ ჩატარდება ეს? შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოაცხადა, რომ პრაიდი არ იქნება. რა გამოაცხადა? იმართვეს, რომ ისინი ვერუზგუნდა. ეგ მაგას ნიშნავს? ეს თქვენი ინტერპრეტაცია, ჩვენი ინტერპრეტაცია, რომ ეს ამას ნიშნავს. ჩვენ გინდა ჩატარდეს.
მე არანაირი გარანტიები არავისაგან, გარდა სრულიად მკაფიო, ცალსახა 99.9%-ისა და კიდე რამდენი ცხრიანი თქო, არ ვიცი, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისა არ მაქვს და ამიტომ ვართ აქ. მიბრძანეთ. სრული თანამშრომლობა დაკითხვასთან, არაფერი დასამალი არა გვაქვს, ყველაფერი ღია არის. დღეს რო გამოვაცხადეთ, რომ სხვენში კომბლები თქო მოვიდნენ და ჩემი სხვენი შეამოწმო, ნიკიდევს კომბალი და არ ჩამოვიღებ, სანამ ისევ რომელიმე მთავრობა არ გაუბედავს ჩვენს ქვეყანას ამ სისულელეს. გაუბედავს და მიიღებს. ხო თქვი, რაღაცა გამოვიარო, გავიმეორე. აბა რა სვიზო? მე კანონმორჩილი მოქალაქე ვარ. კორდონს გავარღვევთ, რა თქმა უნდა. არავით, ეს არის წესრიგის დამყარება იმისთვის, რომ იქ მოსული ხალხი არ აქციონ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქ მოსული ხალხი, რომელსაც ჩვენ ვერანაირად ვერ გავაკონტროლებთ, ჩვენ არ ვიცით რას იზავს. იქ მოსულმა ხალხმა შეიძლება იქ შეკრებილ თუ შეეკრიბებიან და გაბედავენ უდღეურებს, რაღაცა შავი დღე აყაროს და ჩვენ ეს არ გვინდა, ამიტომ ჩვენ თუ იმათ ტვინი არ ეყოფათ, ჩვენ ისინი იქიდან უნდა მივაბრძანოთ. ისინი კი დაიწყებენ ჭიჭყინს, რომ აქ დავრჩებიო, მაგრამ მათივე უსაფრთხოების მიზნით. მითხარით, უფრო კონკრეტულად გითხრათ. არა, გეხვეწებით რა. ქალბატონებო, ნუ უშლით ჩვენს ჟურნალს ვისთან? ალექსანდრე დუგინთან? ალექსანდრე დუგინი, როგორც მე არაერთხელ გამიცხადებია ეს ქართულ მედიაში, მე გავიცანი. ბიჭო, რა დაგემართათ, თქვენ კაი ხალხო, ხო შევთანხმდით, რომ წყნარად ვიქნებით, რა უბედურებაა ეს. ყველა ვინც ვერ შეინარჩუნებს სიმშვიდეს, აიღებს ხელში ნებისმიერ იარაღს, შეიგინება, იფურთხება, ვერ მოთოკავს თავის ვითომ ქართულ ემოციებს, არ არის ჩვენი გუნდის წევრი რა.